I just can't get you out of my head. Carry your love and it's all I think about. I just can't get you out of my head. Girl, your love and soul I think about. I just can't get you out of my head. Girl, your love and soul I think about. I just can't get you out of my head. Girl, it's more than a dare you think about. Just to be there in your arms. Set me free. Won't you live? Stay forever and my head. Girl, it's more than I tell you. Think about. Won't you stay? Abga, fala, Tá Brunda! Assim da Brunda! Mela Perzia! Ivo, bravo! Diogi, super! Da Robitia, bem calça, da Mego de Colosa, Maga, tantas gaú, Marcelo, esse de Magari Cassi, mas gasto, olha, deixa eu sair da Cassi, senhor. Tanta moto, chega da Ustra. Ah, mas não, eu choro, bro, acho que chama. Dare, get, ისეთი გახადე როგორი ჩეხარ, არ აქვს უშუალო. ზუსტად ეს მინდოდა რომ გაგეკეთებინა და შენ ეს არაჩვეულებრად გამოგიდა და ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ უფრო ბედნიერი ვიქნები რომ შენ დარჩები და you gonna stay forever. დაგირეკავენ და დარჩები აქ ბოლომდე. გემუდარები ყველას. მადლობა თამთა და გადავიდეთ გიორგისთან. გიორგი გისმენ? მე არ გაგიკვირდეს სქეთი, მე ესენი მიჩვეულები არიან, ცოტა ისეთ შედარებები მაქვს ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიხილეთ პირდაპირ ეთერში სცენაზე ჰარდკორ პორნოგრაფია. იმიტომ რომ თორნიკემ ფაქტობრივად გააუპატიურა ჩვენ სვავწინ კაილი მინოუგის სიმღერა, მაგრამ მე ვხედავ, რომ კაილი მინოუგსაც ძალიან ესიამოვდა და ყველას ძალიან ესიამოვდა.
არა ჩეულებრივი პორნოგრაფია იყო. მე არ შეიძლებაც ლომი რო გამოვიდა. ნახოთ, ნახოთ. სტეფანე, აშკარად გიორგის მგლებს უნდა ეშინოდეთ, იმიტომ რომ დიდი სირცხვილი იქნება თუ კიდევ ვიხილავთ ამ აუტსაიდერებში ამ ადამიანს. და არ ვიცი, მე მინდა გხედავდე ფინალში. თამთას დიდი მადლობა იმ ექსპერიმენტისთვის და ვფიქრობ ეს იყო ბომბი, ისეთი მაგარი შესრულება. ამიტომ დაუჭირეთ ყველა მხარი და დაურეკეთ თორნიკეს. მადლობა სტეფანე. სოფო გიზნელი. მე ვფიქრობ, რომ თორნიკეს ერთ-ერთი საუკეთესო გამოსვლა იყო დღეს და შენ გაქვს უზღვავი ენერგია თორნიკა და ნამდვილად ლიდერი ხარ და მე მომწონს ის რომ აუტსაიდერობის შემდეგ შენ ფარხმალი არ დაყარე და პირიქით დაამტკიცე რომ შენ აქ იმსახურებ დგომას ძალიან მაგარი ხარ და ბრავო მადლობა მადლობა და კეთი შენგისაც თორნიკე ესე იგი ორი დღის წინ როცა შეგდი მე მგონე ძალიან მორცხვე ბიჭი და ეხა სცენაზე ამ მუსიკამ აი გაგაფეთქა და მე ემოცია მე მგონი არ დამჭა. ასე რომ დიდი მადლობა ესეთი სიმღერა ნაცნობი აიღე და სულ გადმოატრიალე. მაგარი იყო. დიდი მადლობა ჯიურის. მე კი მაყურებელს აკყობ და ტელევიზორებს გეტყვით რომ კი კარგია, მოგწონთ მანდ თავარია რომ დაურეკოთ ნომერზე 093333